მოგესალმებით, ეთერშია ზაქარია ქუცნაშვილი, საავტორო გადაცემით კანონი ხალხისათვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სადაზღვო ურთიერთობებზე. Თუ რა უფლებები აქვს მოქალაქეს თავიანთი სიცოცხლის, ჯანმრთელობის ან ქონების დაზღვევისათვის. 2 წლის წინ ბაბიტალიაშვილმა ერთ-ერთ სადაზღვეო კომპანიასთან საკმაოდ ძვირადღირებული საოჯახო სადაზღვეო კონტრაქტი გააფორმა იმის იმედით, რომ მოახლოებული მშობიარობის თანხებს აღნიშნული კომპანია აუნაზღაურებდა. Თუმცა ამ კომპანიამ ვალდებულებაზე უარი განაცხადა და ბაბიტალიაშვილს სამშობიარო თანხების საკუთარი სახსრებით გადახდა მოუწია. Უბრალოდ მიზეზად მოაქვთვის, რომ იმ პერიოდში, როდესაც დარჩი ფეხწიმეთ ან რაღაცამ და ვარი, უნდა დაგეწერათ განცხადება. Ასეთი რამ ეს კონტრაქტი არ ითვალისწინებდა და შესაძლოა განცხადებდაც არ მიმართეთ. ბაბიტალიაშვილი თითოეულ მომხმარებელს გაუგებრობის თავიდან ასაცილებლად კონტრაქტში კარგად გარკვევას ურჩევს. მისი თქმით, სასურველია გათვალისწინებული იყოს ყველა ის საკითხი, რაც კლიენტს მომსახურებისას საჭიროების შემთხვევაში ეკუთვნის. Ძალიან ბევრი დაუცველი ხდება ამ მომენტში. Ну, ეს მე ვიყავი 1-1000 შორის, მაგრამ და ბევრი ადამიანი დარჩა ამ მომსახურების, კუთვნილი მომსახურების მიღების გარეშე. ელენე ჯანდიერის მეუღლემ რეზო როსტომაშვილმა კუთვნილი ბინის გარანტიით ბანკიდან საკმაოდ სოლიდური კრედიტი აიღო, რის შედეგადაც ის ავტომატურად ერთ-ერთ სადაზღვეო კომპანიაში სიცოცხლის დაზღვევის პოლისის მფლობელი გახდა. ელენე ჯანდიერის განცხადებით მეუღლისთვის ჯანმრთელობის ცნობა არ მოუთხოვიათ. აღმოჩენილი მძიმე დაავადების გამო რეზო როსტომაშვილი ერთ წელიწადში გარდაიცვალა. Ну, мере შევიტანეთ, რა თქმა უნდა, ამ სადაზღვეოში ეს საბუთები ყველაფერი რაღაცა გავაფრთხილეთ, გითხრეს რომ არ გეკუთვნით დაზღვევა, იმიტომ რომ მანამდე იყო ეს ადამიანი დაავადებული. Მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ოჯახი კონტრაქტის მიხედვით ვალდებული იყო ბანკში ჩადებული ბინის დაზღვევაც გადაეხადა. ეს სესხი ხო ბინით იყო უზრუნველყოფილი, იპოტეკით იყო უზრუნველყოფილი და ეს არისო, ეს იგი იმ ბინის დაზღვევა, ეს იგი დაზღვევის დაზღვევა, თანხა იზღვეოდა ბინით და ბინას დაზღვევდნენ კიდე სადაზღვევო კომპანია. ეს იგი დაზღვევის დაზღვევას ვიხდით კიდე. Ну, а ესე ჩამთავრდა, ეს ვიხადეთ ეს დაზღვევა ბოლომდე, არცერთ კაპიკი არაფერზე არ წამოვიდნენ, საერთოდ არანაირ შეღავაზე და ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას, დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი დევი ხეჩინაშვილი, საქართველოს სადაზღვევო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე. ბატონ დევი, დიდი მადლობა, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. Ჩვენ სიუჟეტმა დაგვანახა, რომ საქართველოს მოქალაქეებმა დაიწყებს სადაზღვევო მექანიზმების გამოყენება, თუმცა ხშირ შემთხვევაში ადგილი აქვს იმ ბიზნეს მიუღწევლობას, რა ბიზნესიც თქვათ, როსტომაშვილების ოჯახმა თუ ამ ფეხძმე გოგონა მიმართეს სადაზღვო კომპანიას და ვერ შეძლეს სადაზღვო თანხის მიღება. შესაბამისად, ბატონ დევი, დავიწყოთ იქიდან, რას ნიშნავს დაზღვევა, გავაგებიოთ ჩვენ მაყურებელს, რას ნიშნავს დაზღვევა და როგორ უნდა დაიზღვიონ მსხვერპლებმა, ამ შემთხვევაში მოქალაქეების ნიშნავს ტელემაყურებლო მსხვერპლი, როგორ უნდა დაიზღვიონ მსხვერპლებმა თავი იმისაგან, რომ მართლა სადაზღვო შემთხვევის დადგომისას მათ შეძლონ მიიღონ ის თანხა, რომელიც სწორედაც რომ უნდათ რომ მიიღონ მიყენებული ზიანის შედეგად. დავიწყოთ, რას ნიშნავს დაზღვევა აუხსნა ტელემაყურებელს პრაქტიკული დანიშნულებით. Უპირველეს ყოვლისა მივესალმები ტელემაყურებელს, დიდი მადლობა ინტერესისთვის ამ თემისთვის და მართლაც ახლა საქართველოში დაზღვევა უკვე მასობრივი პროდუქტია. მარტო ჯანმრთელობის დაზღვევაში 1/3 ჩვენი მოქალაქეების დაზღვეულები არიან. და ამ სიუჟეტმა კარგად დაგვანახა ისიც, რომ ჩვენმა მოსახლეობამ იმანაც კი, რომელიც უკვე მოხდა სადაზღვეო ურთიერთობებში, ნებსი თუ უნებლიეთ, ნაკლებად იცის თავისი უფლება მოვალეობები ამ სადაზღვეო ურთიერთობებიდან. უპირველეს ყოვლისა, დაზღვევა არის რისკის მართვის ინსტრუმენტი. ანუ ადამიანის ცხოვრებას, მოღვაწეობას თან ახლავს საფრთხეები. ნაწილი ამ საფრთხეებისა შეიძლება ძალიან მარტივად, ფულადი ფორმით გამოისახოს და გადაიდოს გვერდით. თქვათ, ავადობის შემთხვევაში ხარჯები. არა ავადობა თვითონ, ვერავინ ვერ გაგაჯამრთელებთ თქვენ, თქვათ, რაღაც სახელშეკრულებო ურთიერთობით, მაგრამ ხარჯებს თქვენი ავანტყოფობის შედეგად წარმოქმნილს შეიძლება დაზღვევის ყიდვით დაივიწყოთ, გადადოთ გვერდით და მიხედოთ იმ პრობლემებს, რომლებიც ესე იოლად არ გვარდება. რასაკვირველია, თქვენ სწორი სადაზღვეო ხელშეკრულება უნდა შეარჩიოთ. ის პირობები უნდა შეარჩიოთ, რომლებიც მართლა თქვენთვის არის საინტერესო. მაგალითად რო ვთქვა, თუ ხარ ახალგაზრდა ადამიანი. დიახ.
Bunebrivia, rom șeni mothovnileba, amalze, are ședarebit, naclebi, magram, saptche imisar, hospitalizația, tacirdeba, da, șeidzleba, soret, talien zvirat girebuli, emitoro, ahalgazda adamian, sturame, mozdis, am tuharod, mozdis rtuli. Amito sadazvo produkti unda shearchio iseti romasas aks vkat kargi hospitaluri daparva dan bel naklebi tsamlis komponenti. A eseti sa amito es ar ari martivi temebi. Amas chirdeba tsodna, konsultatsia, darigeba imisatvis rom monaxo optimaluri produkti da khshirat es ar khteba sakartvelos samtsukharot. Tumtsa ikidan gamomdinare rom chven gadavdivart im tipis sazogadeobrev da ekonomikur moqobaze, rotsa სახელმწიფო ნენელა იხსნის მთელ რიგ ვალდებულებებს მოქალაქეების წინაშე და ბაზარი გვთავაზობს ამ სერვისებს მოქალაქეებსა თუ იურიდიული პირების მიმართებაში, ადამიანმა დაიწყეს ბატონდები ამაზე ფიქრი, რომ თქვა ჯამთელობა იქნება ეს, ცეცხლე იქნება ეს, ქონება იქნება თუ სხვა სიკეთეები პასუხისმგებლობის სახით დააზღვიონ. Am შემთხვევაში ალბათ ტელემაყურებლებს უნდა ვასწავლოთ თქვენი ნებართვით, რომ სადაზღვო ურთიერთობა არის ორმხრივი ტიპის ურთიერთობა, სადაც ადამიანი პროგნოზირებს იმ შემთხვევას, რომელიც შეიძლება მიცხოვრებაში დადგეს, სხვადასხვა მიმართულებით, მიდის სადაზღვო კომპანიაში, აცხადებს ამის თაობას და ეუბნება, რომ აი ამ შემთხვევისაგან დამაზღვიეთ და თვითონვე აფასებს, თუ სადაზღვო კომპანიაც ერევა იმ პროცესში, როგორ შეაფასოს ამ შემთხვევის ღირებულება. Ანუ სადაზღვო პრემიას რო ვეძახით, სადაზღვო საპრემიო თანხა, ეს არის მსხვერპლის შეფასებაზე დამოკიდებული თუ დამსხვერპლი კომპანიაც ერევა ამ პროცესში, ბატონ დავით? ესე იგი, სწორად რო ვთქვათ იმ ტერმინოლოგიით, რომელიც საქართველოში დამკვიდრებულია, მსხვერპლი არის სადაზღვო კომპანია, დამსხვერპლი არის ადამიანი, რომელიც ეზღვევა. როდესაც ადამიანი მიდის სადაზღვო კომპანიაში, სადაზღვო კომპანია სთავაზობს მას შეავსოს ანკეტა განაცხადი. Ეს განაცხადი არის ნოუ-ჰაუ სადაზღვო კომპანიის, რომლითაც იგი აკეთებს რისკის პირველად შეფასებას. Ანუ თქვენ თუ მიხვალ სადაზღვო კომპანიის სიცოცხლის დასაზღვევად ან ჯანმრთელობის დასაზღვევად, შეავსებთ განაცხად, სადაც იქნება შეიძლება 10-ზე მეტი შეკითხვა თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. Აი ამ კითხვების სწორად შევსება აძლევს სადაზღვო კომპანიას საშუალებას სწორად შეაფასოს თქვენი რისკი და სწორი პრემია, ანუ სწორი გადასახადი შეგთავაზოთ პროდუქტისთვის, რომელიც თქვენ გნებავთ. Და ეს არის იმ კოლექტივის საერთო ინტერესში, რომელშიც თქვენი რისკი შევა. დაზღვევა ხო ესეთი რამეა, რომ ძალიან ბევრი ადამიანის ერთნაირი რისკი ერთ დიდ ქვაბში ვარდება და შემდეგ გადანაწილდება და ამიტომ შეიძლება რომ მცირე თანხა დიდი ზარალები ანაზღაურდეს. Და ყველას ინტერესი არის, რომ სწორად იყოს შეფასებული რისკი, რომ რისკის ადეკვატური საფასური იყოს აღებული, თორემ დაამძილებს მთელ ამ ერთობას. ამიტომ ეს არის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს აი ამ პირველად შევსებას. თუ პირველადი შევსება მოხდა არასწორად, თუ პირველადი შევსების დროს დაფიქსირდა არასწორი მონაცემები, მაგალითად სიცოცხლის დაზღვევაში, რაზეც იყოს სიუჟეტი, ადამიანმა თქვა, რომ ჯანმრთელობას არ უჩივის, ექიმებთან არ დადის, წამალს არ იღებს, სასწრაფო მომსახურება არ ქონია და ასე შემდეგ. Და მერე ღმერთმა დაიფაროს, ინფარქტით გარდაიცვალა და სადაზღვო კომპანიამ აღმოაჩინა, რომ ხუთი სასწრაფოს გამოძახება ჰქონდა, ორჯერ იყო ექიმთან, მას დაუნიშნეს შუნტირება და არ გაიკეთა და ასე შემდეგ. ეს არის პირდაპირი სახელშეფრულებო პირობების დარღვევა, რომლის შედეგადაც სადაზღვო კომპანია თავისუფალია ვალდებულებისგან გადაიხადოს. მაგრამ ბატონები, მე როგორც ვიცი, შევეცდები დავიცვა მოქალაქეების, ასე ვთქვათ, ინტერესები, ან დამსხვერპლების ინტერესები. მე როგორც ვიცი, სადაზღვო კომპანიას აქვს თავისი რისკების შეფასების მექანიზმი და შესაბამისად თავის ზოგს თავისი კლინიკაც გააჩნია სადაზღვო კომპანია, სადაც ასე ვთქვათ, დიაგნოსტიკირებას ახდენენ პოტენციური დამსხვერპლის და მხოლოდ ამ შემდეგ უფორმამენ დაზღვევას, იმიტომ რომ 806-ზე მუხლის თანახმად საქართველოს სამოქალაქო კოდექსის პირდაპირ წერია, რომ მსხვერპლი, ანუ სადაზღვო კომპანია ვალდებულია დააზღვიოს ნებისმიერი პირი, თუ არ არსებობს ობიექტური საფუძველი უარესთქმისათვის. და ობიექტურ საფუძვლად უარესთქმისათვის, თქვა, სიცოცხლის დაზღვევის სფეროში არის ის, რომ უკვე სადაზღვო კომპანიამ წინასწარ იცის, რომ მივიდა კიბოთი დაავადებული ადამიანი და მხოლოდ იმის გამო ეზღვევა, რომ იცის, რომ 6 თვეზე თუ 6 წლის თავზე ეს ადამიანი გარდაიცვლება და უნდა რომ რაღაც სარგებელი დარჩეს მის მემკვიდრეებს. მაგრამ ხო აფასებს ამას სადაზღვო კომპანია, არ ამოწმებს? სადაზღვო კომპანიას შეუძლებელია გააგზავნოს ყველა მსურველი
სამედიცინოში და არსად პრაქტიკა ამისე. პირველი არის ანკეტა. ანკეტა მე მაგითო ვთქვი, რომ ეს ანკეტირება არის ნოუ-ჰაუ. ანკეტის შევსებისას სადაზო კომპანიის ექსპერტი ხედავს აფასებს იმ მდგომარეობას, რომელიც ანკეტიდან გამოდა, შეიძლება ეჭვი თუ შეეპარა, ან დაზუსტება თუ დაჭირდა, გააგზავნოს გამოკვლევაზე. მაგრამ როგორც წესი, თქვენ ხელს აწერთ იმაზე, რომ თქვენს მიერ შევსებული ინფორმაცია არის სწორი და ამ ინფორმაციის საფუძველზე ხდება რისკის შეფასება.